ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოს პარლამენტში რობინ დანიგანმა ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში ორ ქვეყანას შორის არსებულ სტრატეგიულ პარტნიორობის ძირითად ასპექტებზე ისაუბრა და საგარეო ურთიერთობების კომიტეტის ხდომაზე ხაზი კიდევ ერთხელ გაუსვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ერთგული მეგობარი იყო და ყოველთვის იქნება. დანიგანმა საქართველოში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებითაც ისაუბრა. Უფრო ვრცლად, რა გზავნილები გაჟღერდა ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში დიპლომატის მხრიდან შოთიკო სადაღაშვილი გვერდდება და ის მოგყვება. Დიახ, მთავარი გზავნილები, რაც დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა გააჟღერა, იყო ის, რომ ამერიკა ყოველთვის იდგა ქართველი ხალხის გვერდით და არც მომავალში იქნება ეს გამონაკლისი, რადგან მათ სურთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. რობინ დანიგანმა დღეს ქვეყანაში მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებითაც ისაუბრა და განმარტა, რომ რუსეთი შეესდება დაემუქროს დემოკრატიული სისტემისადმი რწმენას ქართულ საზოგადოებაში და საარჩევნო სისტემას, თუმცა ამის მიუხედავად დიპლომატმა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რათა ქვეყანაში არჩევნები გამჭვირვალე და სამართლიანად ჩატარდეს. გვინდა, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. ვიცი, რომ ბევრი თქვენგანი მუშაობდა და დიდი ძალისხმევა ჩადო ამაში. შემდგომი თვეების მანძილზე მზადვართ, რომ მხარი დაგიჭიროთ, რომ შეასრულოთ ცხრა პირობა, ვიმუშაოთ სამოქალაქო საზოგადოებასთან, ვითანამშრომლებთ ყველა სეგმენტთან, ჩვენ გსურს მხარი დაუჭიროთ ყველა სფეროს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც აქ ჩამოსვლის შემდეგ გავაკეთე, იყო ის, რომ წავედი ბრიუსელში და ვისაუბრე საქართველოს კანდიდატის სტატუსის შესახებ, თუ როგორ შეუძლია შტატებს საქართველოს დაეხმაროს. წელს ძალიან მნიშვნელოვანი და საქმიანი წელი გაქვთ, რომელიც იმედია წაადგება საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ჩვენ ვისაუბრეთ არჩევნებზე, დარწმუნებული ვარ, თქვენ იზიარებთ ჩემს მოსაზრებებს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების თაობაზე. ყველა თქვენგანი, პარლამენტი, მთავრობა, ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება, განსაკუთრებით კი ცესკო, რათა უზრუნველყოთ, რომ საქართველოს მოსახლეობა მიცოდეს, რომ მათი ხმები იქნება სამართლიანად დათ და პროცესიც იქნება სამართლიანი და გამჭვირვალე. მე არ მჯერა, რომ რუსეთი შეიძლება იყოს პოზიტიური ცვლილებისა და გავლენის წყარო ამ ქვეყანაში ან სხვა რომელიმე დემოკრატიულ სახელმწიფოში. რუსეთი შეეცდება დაემუქროს დემოკრატიული სისტემისადმი რწმენას ქართულ საზოგადოებაში და დაემუქროს საარჩევნო სისტემას. ამერიკის შეერთებული შტატები ერთგულია იმ იდეისა, რომ იმუშაოს საქართველოს მთავრობასთან, საარჩევნო სისტემასთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან და ოპოზიციურ პარტიებთან, რათა ეს არჩევნები იყოს თავისუფალი და სამართლიანი, რომ არ არსებობს ჩარევა უცხოური ქვეყნებიდან, რათა ქართველებმა, რომლებიც არჩევნებზე წავლენ, იცოდნენ, რომ მათი ხმა მნიშვნელოვანია, მათი ხმა დაცულია და დათვლილია. ჩვენ საკუთარ რესურსებს ვხარჯავთ, რათა ეს სწორედ ასე იყოს. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მიერ გაკეთებულ გზავნილებს დღეს გამოხმაურებები მოჰყვა პოლიტიკურ წრეებში მართველი პარტიის ადგილობრივი წარმომადგენელი და ოპოზიციის ნაწილი მისალმება დანიგანის შეფასებას იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს დემოკრატიულ და სამართლიან პირობებში. ასევე ოპოზიცია თვლის, რომ ამ პროცესში განსაკუთრებული როლი სწორედ ჩვენს მეგობარ სახელმწიფოებს აქვთ, რაც შეეხება რუსულ გავლენებს ქართულ არჩევნებში, ამას კატეგორიულად გამორიცხავს. ამერიკის ელჩის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ქართული ხალხი კიდევ ერთხელ დარწმუნდება იმაში, რომ ამერიკა არის ქართული მხარეს, მათ სურთ, რომ დააკვირდნენ არჩევნებს, რაც ნაკლებად იქნება გაყალბება. აქედან გამომდინარე, ჩვენ არჩევნებისთვის იქნებით უფრო მყარად. ამერიკა და ევროპა მაქსიმალურად ეცდებიან, რომ დაიცვან ჩვენი ხმები, ამომრჩევლის ხმები. რა თქმა უნდა, რუსეთი უკვე ეცდება, რომ ნაკლებად ჩაერიოს ამ სიტუაციაში. ის, რომ მოახლოებულ არჩევნებში პარტნიორი ქვეყნების მხარდაჭერა პროცესების ექსცესების გარეშე წარმართვისთვის მნიშვნელოვანია, ამბობს ხალხიც. მათი აზრით, საპარლამენტო არჩევნების პროცესს, რაც მეტი პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლები დააკვირდებიან, საარჩევნო პროცესი უფრო გამჭვირვალე და დემოკრატიული იქნება, რაც რუსეთის მცდელობას ჩაერიოს ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში ხელს შეუშლის.
პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ თუნდაც 90-იან წლებში, როდესაც საქართველოს უჭირდა პირველი იყო ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ჰუმანიტარული დახმარებით ამარაგებდა ჩვენს ქვეყანას და შიმშილისგან იხსნა. ის არის შეუცვლელი პარტნიორი ამ ქვეყნის და ერთგული მოკავშირე. მისი დახმარებით 2008 წლის ომი ფაქტიურად გადავიარეთ და რუსეთსაც ამით მოუგეთ, რომ მან მთლიანად სახელმწიფო არ დაიპყრო და ეს იყო შეერთებული შტატები ეს დამსახურება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩართულობა შეერთებული შტატების არჩევნებზე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მათ უფრო დიდი გამოცდილება აქვს და შესაბამისად მათი აღიარება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩატარდეს გამჭვირვალედ და ობიექტურად ძალიან მნიშვნელოვანია. აღარ გვინდა ჩვენ ეს ძველი გადმონაშთი რუსეთი, საბჭოთა კავშირი და ასე შემდეგ. გარდა ამის, რა ვიცი, 20% ოკუპირებულია და მკითხვა ჩდება კიდე. ანუ რატო? რას ვოლდებით ამერიკისგან? ველოდებით თავისუფლებას, სიმშვიდეს, არა კორუფციას, თავისუფლებას. თავი ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან დიდ ძალას მისცემ და ჩვენ ქვეყანას ამერიკის თანადგომა. რა გქართულობთ? ნუ, ქართველ მოსახლეობას ესე მგონია, ნუ 80% მაინც, რომ გაუხარდებოდა ეგ ფაქტი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ძლიერი ქვეყანა არის ამერიკა. და ყველანაირად, ანუ ვფიქრობ, რომ უფრო თანამოაზრეები ვართ ჩვენ. და ძალიან ბევრ ამაში შეუძლია გვერდში დაგვიდგეს თავისი აბსოლუტურად ყველაფრით. ვფიქრობ, უფრო ობიექტურად მოხდება ყველაფერი და არაწყენდა ესე ვთქვათ, ჩვენ ქვეყანას მაგ კუთხით დახმარება და უფრო მეტი ყურადღების მიქცევა ამერიკის მხრიდან. რავი, მრავალი კუთხით ჩემი აზრით. ეკონომიურად, სამხედრო თვალსაზრისით. ყველანაირად, ტი გამჭვირვალობისთვის ალბათ კი არა მნიშვნელოვანია. რობინ დანიგანი დღეს საგარეო ურთიერთობების კომიტეტის ფარგლებში იმყოფებოდა საქართველოს პარლამენტში და ის რამოდენიმე საათის განმავლობაში დახურულ ფორმატში პასუხობდა დეპუტატების კითხვებს. დანიგანს პარლამენტარებმა საქართველო-ამერიკას შორის უვიზო რეჟიმის ამოქმედებას მოსთხოვეს.